ჩამოსახლდი თაკა ძალიან დიდი ხანია. აი როგორც სხვა დანარჩენებმა გვაქვს ძალიან დიდი პრობლემები, გაუთავებელი აუზაური, მოულაგებელი სიტუაცია, დაულაგებელი და ვარ ასეთ არც იქეთა კუთხეზე, არც აქეთა კუთხეზე რო იყო ხოლმე აი ეს სიტუაციაში. აი ბაღი გაიხსნა ახლოხანში, ძალიან დიდი მადლიერები ვართ ამით. აი ეს წისვლა რო იყოს და უფრო უკეთეს იქნება, რომ მეტი რამე გაკეთდეს სოფელში და უფრო პერსპექტივა გქონდეს თვითონ მოსახლეობას, ბავშვსაც, ახალგაზრდობასაც, მთელი დღე ქუჩაში დგომას და ულადროის უქმად დაკარგვას რო იყოს რაიმე ისეთი თუნდაც აი ეს დარბაზი რაღაცა ეს რომ ახალგაზრდობამ შევიდეთ მოუწესრიგდეთ და გავაკეთოთ ეს გასაკეთებელი და დავდგეთ იმ ხალხთან რიგებში რომელიც ჯანსაღ ცხოვრებას ეწევა. ვახთან დაკავშირებით რაც მოხსენე ძალიან დიდი მადლიერი ვარ მარნეულის განგლობისაც ინკლუზიური ბავშვი ყავს დაუშვე შტატი მიიღეს ჩემი ბავშვი და არ გასხვავე სხვა ბავშვებთან და ბავშვებისგან და რაც კანონი გამოიღეს და თქვენ ეს დისკრიმინაციაო მიყვებიან იმ კვალს აკეთებენ იმას რაც გასაკეთებელი არის და მადლიერი ვარ მე მათი.